Ქვეყანაში შექმნილ ვითარება სასურსათო პროდუქტების პანიკურ შესყიდვას და ლარის კურსის ცვლილებებს ახლა მორიგ სტუმართან ერთად შევაფასებთ ეკონომისტი ოთარ აბესაძე გვერდდება ეთერში. Მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. ყველასთვის ცნობილია უკვე, რაც ხდება ქვეყანაში, პანიკურად იმარაგებს მოსახლეობას სასურსათო პროდუქტებს და სხვა პირველად იმის საჭიროების პროდუქტებს. Როგორ აისახება ეს პროდუქტების ფასებზე? მოგეხსენებათ, საუბარია იმის შესახებ, რომ სწორედ ეს ქმნის ხელოვნურ დეფიციტს, რამაც შეიძლება პროდუქტების კიდევ უფრო მეტად გაძვირება გამოიწვიოს. Produsele care trebuie promitat gazuleba, este gardaul de factorii colate zara erti tvoi au cu sau brob. Nim din anul cuartal și produsele vise așa o gazul de bat cu altul de 80%. Tunza deficit de arșii cu neba, tai stru gangași romelici cu ate chiar și așa că am merte băși. Șacri sau picialuri da cu alte tăvari importiori este sare cu care da este arșii Azerbaijan da Brazilia și se va mișcă. Arând ei demis deficit de arșii cu neba. Eu să mă zdam pe bolis. Așa că tu vari sopliu sau vechi organizații nu vete usevri, real așa ceva mișcă, do vete usevri să te năxvat debiți de biar șeik neba, pe lichid mare care bicho ut șeik neba, ubralod, pase bi ikneme gazdele, hut vete 80%. Da, rodi dan vihilau tu cu ce n-am ședex. Pase bi zdau cu mîm din are us, bolu e ticeli activurat, holo kide damate bi pase bi zda ikneme ucu martis șoare, martis bolu dan da, holo bi, rogur sa tu auze prognozire bdi, da, pase bi zda, როგორც გუშინ წინ თქვი 48 საათის განმავლობაში ფასების დაისახებოდა 25 თეთრით, რეალურად მოხდა ეს დღეს საწვავის ფასი საქართველოში მერყეობს 3 ლარი და 50 თეთრი და 3 ლარი და 80 თეთრამდე. Და სწორედ საწვავის ფასების შესახებაც მინდოდა მეკითხა, ისევე როგორც აკვა პროდუქტებზე ასევე საწვავის ფასებთან მიმართებით, თუ არსებობს ის მექანიზმი, რისი საშუალებითაც შეიძლება რომ თავიდან ავირიდოთ ის უარყოფითი პროგნოზები, რასაც ახლა თქვენ საუბრობდით, რა ნაბიჯები უნდა გადაიდგეს იმისათვის რომ შედეგი არ იყოს ისეთი მწვავე, რასაც ახლა ის საუბრობთ. Საწვავის ფასებსაც შეეხება, მისი რეგულაციის საშუალება არსებობს. Ეს პერკეტი დღესახელი მთავრობის ხელში არის, საუბარი აქციის გადასახადის გაუქმებაზე და ნეღეზის გადასახადის მსურავ რეჟიმზე გადაყვანაზე. Თუ რეალურად ამ ორ კომპონენტს მთავრობა აკმაყოფილებს, ეს იმას ნიშნავს, რომ მოკლევადიან პერსპექტივაში, ანუ საშუალოდ 6 თვის ინტერვალში, ფასების დაჭერა და როგორც მინიმუმ 70-80 თვით გაიაფება შესაძლებელია. Თუმცა ეს ძელადიან პერსპექტივაში არ იმუშავებს და ამ პერიოდში მნიშვნელოვანია, რომ მთავრობამ რა შეიძლება მალე მიიღოს ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსი, რომელიც ამატები ფინანსურ ნაკადებს და საინვესტიციო პორტფელებს დააკმაყოფილებს ქვეყანაში. Და რაც შეეხება ეროვნულ ვალუტას, ცოტა ხნის წინ დაიწყეს სპეციალისტებმა საუბარი იმის შესახებ, რომ ლარი იყო გამყარების პროცესში, მცირედ გამყარების პროცესში, თუმცა ახლა ხედავთ, რომ ყოველდღიურად ისე განაგრძობს გაუფასურებას. Არა, ხელოვნურია ეს, ხელოვნურია ეს ყველაფერი. ეროვნულმა ბანკმა მოახდინა ვაჭრობა 50 მილიონი გაუშვა მიმოქცევაში. Ეს დაახლოებით ერთი კვირის განმავლობაში დაიჭერს დაბალ კურსს, ხოლო მარტის ბოლოს კურსი კვლავ გაიზრდება და აწდება 2 ლარს და 50 თეთრს. Დიდი მადლობა, რომ ვიყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. Მე იმაყურებას მინდა შევახსენო, რომ ჩვენს კითხვებს საინფორმაციო გამოცდაში ახლა ეკონომისტი ოთარ აბესაძე პასუხობდა.